ეს არის თერაპიული ზღაპრების და იგავების არხი. მე ვარ ფსიქოთერაპევტი ნინო კანდელაკი. დღეს გთავაზობთ ზღაპარს ბავშვებისთვის. ეს ზღაპარი შეადგინა ფსიქოლოგმა სოფო ჩიქოვანმა და ამ ზღაპრის თემები არის შემდეგი. ეს არის ბრაზი, თანატოლებთან ურთიერთობის პრობლემა, მეგობრობის ფასი და ღირსების გრძნობა. ზღაპარს ქვია დათუნია დრუნჩა. ეს ამბავი შორეულ ტყეში მოხდა. როცა დილის მზე თბილ ოქროსფერ სხივებს არემარეს გულუხვად მოხფენდა და ჩიტები ჭიკ-ჭიკით გამოაფხიზლებდნენ გარემოს, ტყის ბინადრებს პატარა შვილიკოები საბავშვო ბაღში მიჰყავდათ. ამ ტყეში დათვების ოჯახიც ცხოვრობდა. ბელი დრუნჩა ძალიან ძლიერი იყო და ამაყობდა კიდეც ამით. ყველას მოვერევი, ვერავინ გამიბედავს წყენინებასო, გაიძახოდა. მეგობრები არ ჰყავდა, რადგან ყველასკენ მუდამ საჩხუბრად მიიწევდა. დრო გადიოდა და პატარა დათუნას მარტოობა და უმეგობროდ ყოფნა მოსწყინდა. ერთხელ ტყეში მარტო წავიდა სასეირნო და საბავშვო ბაღის ეზოს მიადგა, სადაც მისი თანატოლები ჟრიამულობდნენ. პატარა ცხოველებმა დათუნია რომ დაინახეს, გაუხარდათ. შეხედეთ, დრუნჩა მოდის, ახალი მეგობარი გვეყოლება, ვაშა. ხიარულად შესძახა ციყვუნია. არ გაბედოთ მიახლოება. ძალიან ბრაზიანი ჩანს. ნახეთ, ხელები როგორ აქვს მომუშტული. თქვა ბაჭია. მართალია, დრუნჩას პატარების საუბარი არ ესმოდა, მაგრამ იფიქრა, ჩემი წყენინება უნდათო და მუშტები კიდევ უფრო მაგრად შეკრა. რომ მიუახლოვდა, პატარებმა უთხრეს. დათუნა, ჩვენ შენთან მეგობრობა გვინდოდა, მაგრამ ძალიან ბრაზიანი ჩანხარ. თუ საჩხუბრად მოხვედი, ჯობს ახლავე წახვიდე, ხელს ნუ შეგვიშლი. დათუნა შერცვა. ასე რატომ ვიფიქრე, როგორ ყველაფერს ვაფუჭებო. გაბრაზდა თავის თავზე და თვალები ცრემლებით გაევსო. არც მახსოვს ბოლოს როდის ვიტირეო. გაუკვირდა და უცებ მოზრდილი ცრემლი მომუშტულ ხელზე რომ დაეწვეთა, თითქოს გონება გაუნათდა. ახლა კი ყველაფერი გასაგებია. ასე მუშტშეკრული რომ დავდივარ, ვის ენდომება ჩემთან მეგობრობაო. მეორე დღეს დრუნჩა ისევ მივიდა საბავშვო ბაღთან. მუშტები აღარ შეუკრავს, თანატოლები ცნობის მოყვარეობით და ინტერესით გამოემართნენ მისკენ. დათუნამ თვალები დახარა. პატარები მიხვდნენ, რომ ბელი მოწყენილი იყო და მათთან ჩხუბს სულაც არ აპირებდა. ხელი ჩაჰკიდეს და ეზოში შეიყვანეს. სულ მალე ისევ აჟრიამულდნენ ბავშვები. ბელიც მათთან ერთად თამაშობდა და მხიარულობდა. უმიზეზოდ მუშტებს აღარასდროს შევკრავ, ფიქრობდა დრუნჩა და ეს აზრი ძალიან აბედნიერებდა. იმ დღის შემდეგ ტყის პატარა ბინადრებს შორის დათუნა ერთ-ერთი ყველაზე მეგობრული არსებაა. იცის, რომ მეგობრობაში სულ არ აქვს მნიშვნელობა, ვინ უფრო ძლიერი და დიდია, ან ვინ ვის მოერევა. თავარი ის არის, როგორი გული გაქვს და რანაირი სიყვარული შეგიძლია. თუ ვინმე ჩემი მეგობრების ან ჩვენი საყვარელი ტყის მყუდროებას დაარღვევს, მხოლოდ მაშინ გავბრაზდებიო, ფიქრობს დათუნა და მეგობრების გარემოცვაში ბედნიერად
ცხოვრობს. ეს იყო ჩვენი ზღაპარი. შეგიძლიათ მოასმენინოთ ბავშვებს, ესაუბროთ ამ თემაზე. მოწონების შემთხვევაში გამოიწერეთ ჩვენი არხი, გააზიარეთ. მომავალ შეხვედრამდე.